აი თქვენ ახლა ბატონმა ჯუმბერმა გარკვეულწილად რეპლიკი ისარგებლა ჩვენ ხალხი იმიტომ მივეცით ხმა ქართულ ოცნებას რომ ესენი გასამართლდა და შეიცვალოს ჩვენზე არაფერი არის დამოკიდებული ჩვენი არჩევანი გავაკეთეთ და ჩვენ თქვით რომ შარეცხეთ ეს ნაძირლები გასაგებია ძალიან კარგია ეს კომისია რო შეიქმნა მევესალმები დაიწყო მუშაობა ასევე დაიწყო მუშაობა იმ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების საქმიანობის შესწავლა ეს არის როგორც შეიძლება ამას ვინმე არ მიესალმოს მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე სხვათა შორის მე რომ მისმენენ ეს ქმედებებში ჩანს აქ იმიტომ რომ 5000 ლარის ჯარიმა მე იმას ვქენი მოვთხოვე ხელისუფლებას და მე აქ ვიღაცა გამოვიდა ჩემთან ხელისუფლების წარმომის იყო მხარდამჭერი და აიო 5000 კი კარგი არისო მაგრამ მე ფონდები ჩაურიცხო მე ბიუჯეტი აივსება კაცო ნეტა ჩაურიცხო 10000 დააწესეთ და მე რა ეს ფული არ მიდის ბიუჯეტში 60 დღე პატიმრობა მეტი ხა მეც ვერაფერს ვერ იზამ მაგრამ ასევე უნდა გამკაცებდეს ადამიანის უფლებები თითეული ადამიანი უნდა დაცული იყოს აი ხა მაგალითად მე ვერ გავიგე ეხა იმ დღეს თემურ თათარაშვილი იზახდა კონცერტი მინდოდა გამემართაო სადღაც რაღაცა საკონცერტო იმებში დარბაზებში რესტორნებში უცხოეთში ვიღაცა 1-2-მა ნაძირალამ ჩამიშალაო რა იქ იყვირაო ეხა თემურ თათარაშვილი პოლიტიკური თანამდებობის პირი არის ხო არა აი ხა მე ვერ გავიგე პოლიტიკური თანამდებობის პირების მიმართ თუ შეურაცხყოფა დასჯადია უბრალო ადამიანებმა რა დააშავეს ესე იგი კაცს ესე იგი ერთადერთი შემოსავლის წყარო აქვს კონცერტის გამართვა ხო და ვიღაცა ნაძირალა გათხრილი კაიმაში რესტორანი ჩამოიყვანეთ ესა ეხლა რაღაცა თქვა და ეხლა მე ის ორგანიზატორიც კაცო უხერხულში ვარდება ვინც არის ამ რესტორნის რომ არ უნდა ეხლა იქ დავიდარება და იქ ცდილობს ისეთი მომღერალი რომ შემოვიდეს რომელიც ასე თუ ისე არ წარმოშობს მათთვის რაღაცნაირად პრობლემას და ამიტომ ესე იგი ხალხი რომლებიც სიტყვაზე ხელისუფლების მხარდაჭერით სარგებლობენ აი ესეთი ადამიანები უკვე აღარ არიან იქ აი ესეთი რამე გაგიგიათ ხალხო ამიტომ ამაზე მაქვს საუბარი უნდა იქნას კაცრად დაჟილი ყველა ის ადამიანი ვინც პოლიტიკური ნიშნით აი პოლიტიკური ნიშნით აყედებს ვინმე შეურაცხყოფა ეხლა ამ ქალს არაფერი არ ეშველება ღმერთო მაპატიე მაგრამ ხო შეიძლება სხვები დავიცვათ შეხედეთ ეხლა ყველგან პოლიცია არცად სამართალი ყველგან პოლიცია არცად სამართალი თინათე ცეცხლი ოლიგარქიას არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. ხა? არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. ყველგან ეხლა იცით რა შეასაქმე ხალხო? სასაცილო არ არის ეხლა ეს ვიღაცა შეიძლება სიცილით გაიგუდეთ და მეც გამეცინოს, მაგრამ სასაცილოა ეხლა ეს ვითომ, ეხლა დედა რო გადაიღებს თან ეხლა ეს ეხლა ჩვენ ხوار გადაგვიღე კაცო ამ ხალმა გადაიღო და თვითონ დადო ეს გონია ეხლა გონია ეს მაგარ საქმეს აკეთებს და ეხლა საჭმელს ეს ეხლა წარმოგიგია საჭმელს ეს იაჭმებს და დაძინებას ალბათ ოლა და ალბათ დაძინების ეს დაძილები რომ ღერიან იმბავს ეთყობა გინებას მაინც უასწავლია პატარა ბავშვს და მე კაი ოლე კიდე იძახე რა უბედურება ესე იგი ფსიქიატრიულში დასაწვენები ხართ აი გეუნებით აი სრული პასუხისგებლობით ვამბობ აი მე ყველაზე კარგი ისა მაქვს მე რო დამინახავენ ჩემი საერთოდ რაღაც ცნობადი სახე ვარ გარკვეული ფეის კონტროლის ფუნქციას ვასრულებ რა ეხლა რო ადამიანს სახე ეცვლება უკვე ვხდები რომ ეს არის ნაციონალი და ეხლა ხოდა ესე იგი ხოდა ბიჭო აი რა არის აი ავანტყოფები არიან ესენი არიან ფენა ავანტყოფები რა აი ღმერთმა დაგიფაროთ ნაციონალი ექიმთან მოხვდეთ ან ნაციონალი ვიღაცამ ზარეულთ ჩაფურთხებას რო კაცი იტყვის ქართველი კაცი წერს არ უაძლევდით კაცო წერი რო შემოდიოდა საქართველოში წერს არ უყრიდით საწაბლავს და არ უფურთხებდით კაცო იმიტომ რომ ეს არის ხელშეუხებელი თემა არის რაღაცა იმის წითელ ხაზზე შეიძლება ბრძოლის ველზე მოკლა მაგრამ საჭმელში როგორ შეიძლება ადამიანი ჩავა და ეს ავანტყოფი ხალხი ამარ აშვილი უნდა გაზარდოს ეხლა არა ეს საშიშიც არის წესით სოციალური სამსახური უნდა ჩაერეოდეს
ხო ეხლა მე არ ვიცი ხა დედობის მე არ ვარ ეხლა იმის მომხრე რომ ამას დედობის უფლება ჩამოართვან კი ბატონო არ ვიცი მაგრამ სოციალური სამსახური ხო უნდა ჩაერთოს ეხლა როგორ შეიძლება მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ კაი ეს ჯანდაბაზი ცეცხლი ოლიგარქია იყვირე მაგრამ ეხლა დაძინების წინ ოლეს ნუ უმღერებ შვილს ოლა და რაღაცეები და იქ რა მოყვება კიდე და ისე რო იცოდეთ იმ ოლას რაც მოყვებოდა აი ეს გაგიკეთეთ ზუსტად თქვენ